ციფრულ ტექნოლოგიებზე დაფუძნებულმა ეკონომიკამ მოიტანა ის, რომ გამყოფი ხაზი წარმოების პროცესსა და დასრულებულ პროდუქტს შორის, წარმოებასა და მოხმარებას შორის, სულ უფრო ბუნდოვანი ხდება. ეს იმის ბრალია, რომ ციფრულ ეკონომიკაში ძირითადად წარმოებს ინფორმაცია და არა მატერიალური პროდუქცია. Informatsiis tsarmoebisvis autsilobelia modmivi socialuri interaktsia, kommunikatsia, shromelis subyekturobis chartva, ertsitqvit produkti manamde unda gaiqidos, sanam sheikneba. Socialu platformebze, rogorebitsa YouTube, Facebook, Instagram da sva, matshi ktavs khunit momkhvareblebi da amas vaketet upaso. Sakutari nebit da saertot veraqvikvant impakts, rom realvat shromas vetsevt. Magalitsa Facebook-ze qola chveni posti kompaniisvis produktsia, tuntsa uerts imas vkhedavt tu როგორ იყენებს ჩვენ მიერ შექმნილ კონტენტს Facebook-ი და ვერც იმას თუ როგორ იღებს მისგან მოგებას. მოგლედ ის რაც დღევანდელი ციფრული ეკონომიკის პირობებში ყველაზე მეტ ღირებულებას ქმნის, საერთოდ არ აღიქმება შრომა. ამ კუთხით მე-19 საუკუნის ინდუსტრიულ შრომელებზე მეტად ექსპლუატირებულად შეგვიძლია ჩავთვალოთ თავი. სოციალებზე ნებაყოფლობით სამუშაოები, რომ გვერდით გადავდოთ, აგერ რამდენიმე თვის წინ გაირკვა, რომ აჭარანეზე შესვლის დროს კომპანია ყოველი მოხმარებლის პროცესორს იყენებდა კრიპტოვალუტის მოსაპოვებლად, ისე რომ ამის შესახებ არაფერს გვეუბნებოდა. Вот ყოველდღიურობა სულ უფრო მეტად ემსგავსება Truman's Show-ს, სადაც თავარი პერსონაჟი მეგაპოპულარული რეალიტი შოუს ვარსკვლავია და ამის შესახებ არანაირი ცოდნა არ აქვს. მისი ყოველი მოქმედება არა ცხოვრებისეული აქტივობები, არამედ მაღალ რეიტინგული გასართობი პროგრამა, რითაც წარმოებელი კომპანია ნახულს მოგებას. ციფრული ეკონომიკის განვითარებასთან ერთად გაჩნდა და მოთხოვნა გაიზარდა ის აბსურდულ პროფესიებზე, როგორიცაა სოციმედია მენეჯმენტი, კონტენტ მარკეტინგი და ასე შემდეგ. პროფესიები, რომლებიც არაფერს ღირებულს არ ქმნის არც მატერიალურად და არც არამატერიალურად. Barry Levinson-ის ფილმში შური ჯეკ ბლეკი გამოიგონებს ფეკალიების გასაქრობ სუბსტანციას, მიასხავ ფეკალურ მასას სპრეის და ორთქლება. დაუცებ ბაზარზე უდიდესი მოთხოვნა ჩნდება, თითქოს ეს იყო რაც ჭირდებოდა სამყაროს და რის გარშე ცხოვრება ჭირდა. ციფრულმა პლატფორმებმა ამ სტილში წარმოქმნა პროფესიები, რომლის არსებობაც საზოგადოებას არანაირ ზიანს არ მოუტანს. რომ ადგენენ და მაგალითად სოციმედია მენეჯერები გაიფიცონ, საზოგადოებრივ ყოველდღიურობაზე ეს არანაირ ასახვას არ პოვებს. თუმცა მათი ანაზღაურება იდენტური და ხშირად იმაზე მაღალია, ვიდრე ადამიანების ის ფიზიკურ თუ ემოციურ შრომას წევს, რომელიც საერთო კეთილდღეობის შექმნას ემსახურება. იქნებიან ეს პედაგოგები, მეხანძრეები, შიშმ ბავშვებთან მომუშავე ფსიქოლოგები თუ მეტროს მემანქანეები. Профессиები, რომლებიც საზოგადოებრივ სიკეთეს ქმნის, დღეს ყველაზე დაუფასებელია არა მარტო ჩვენთან, არამედ განვითარებულ ქვეყნებში. ეს პროფესიები სასიცოცხლო და მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ საზოგადოებამ გამართულად ფუნქციონირება შეძლოს. თუმცა მათი შრომა ისეთივე უხილავ და დაუფასებელ შრომად გადაიქცა, როგორც ისტორიულად იყო და არის დიასახლისი შრომა. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომლის წინაშე დღესდღეს მსოფლიო არის საშემოსავლო უთანასწორობა. რაც გულისხმობს იმას, რომ დიდ თუ პატარა კორპორაციებში ყველგან ზედარგოლების ხელფასები იზრდება. რიგითი დასაქმებულები, ვინც ქმნიან კაპიტალს და ზრდიან მოგებას, განიცდიან ხელფასების სტაგნაციას. მათ შემოსავალი ეკონომიკის განვითარების პარალელურად არ იზრდება. თუმცა იზრდება სამოხმარებლო ფასები. ცხოვრება ზვირდება ყველა ფლანგზე, დაწყებული ყოველდღიურ საყოფაცხოვრებო ნივთებით, დამთავრებული კომუნალურებით თუ ჯანმრთელობის შენარჩუნების ფასით. მეტროს მემანქანეები ხელფასის გაზრდას ითხოვდნენ ინდექსაციის შესაბამისად. ეს ისეთი პრობლემაა, რომელიც ყველა დასაქმებულს გვეხება. ის, რომ მემანქანეს პირობითად 1200 ლარი აქვს ხელფასი, შრომელებისგან გაუცხოებულ ელიტას და საზოგადოების არასწორად ინფორმირებულ ნაწილს გონია, რომ ეს საშუალოზე მაღალი შემოსავალია და შესაბამისად გაფრთხილება უადგილოა. არა და 1200 ლარის სყიდულ თუნარიანობა დღეს არსებულ ფასებთან მიმართებაში იმდა დაბალია, რომ ოჯახის რჩენას კი არა ერთი ადამიანისთვის ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობასაც გამორიცხავს. საუბარი იმაზე, რომ სხვა არანაკლებ მნიშვნელოვან პროფესიებზე მომუშავე ადამიანებს მემანქანეებზე დაბალი შემოსავალი აქვთ. მავნებლობაა, რადგან თუნდაც სატრანსპორტო კომპანიაში ადმინისტრაციის ზედარგოლებს არაპროპორციულად მაღალი ხელფასები აქვს მემანქანეებთან შედარებით. მიღებულია, რომ ადმინისტრაციის რგოლს, რომელიც ვითომდა ინტელექტუალურ შრომას ეწევა, ეკუთვნის მაღალი ხელფასი. თუმცა იმაზე არავის საუბრობს, თუ რამხელა უსკრულია მემანქანის 1200 ლარიან ხელფასსა და დირექტორის 13000 ლარიან ხელფასს შორის. მემანქანეების ანაზღაურება მათ გაწეულ შრომასთან თანაზომიერი არაა. ისინი კომპიუტერთან Facebook-ზე clickbait პოსტების მოფიქრებაში არიღებენ 1200 ლარს. მათ ფიზიკურად და ემოციურად შრომატევადი საქმე აქვს, სადაც ერთი წუთით მოდუნებამ შესაძლო ფატალურ შედეგებამდე მიგვიყვანოს. ელიო პეტრის ფილმში მუშათა კლასი ცას მიემგზავრება, ერთ-ერთი მშრომელი ამბობს, რომ ქარხანა ციხეა. ქარხანაში, შახტაში თუ მეტროში სამუშაო რეჟიმი ადამიანებს მანქანის სიზუსტით და შემართებით მუშაობას აიძულებს. მანქანები კი კითხავს არ სვამენ, შესაბამისად ბრუტალური სისტემის ფილმის შემთხვევაში ინდუსტრიული კაპიტალიზმის ტოქსიკური ეთიკა გადააზრებას არ ექვემდებარება. პეტრი გვიჩვენებს, რომ ქარხანაში არსებული აქტივობების რიტმი მოქმედება და ხმაური მშრომელის ცნობიერება სწორხაზოვან მექანიკური აზროვნების პატერნზე ჭრის, რაც აცლის მას შესაძლებლობას შეიცნობს მდგომარეობა, რომელშიც იმყოფება და მოითხოვს მისი გარდაქმნა. ჩვენმა მეტროს მემანქანეებმა ეს მოახერხეს და მათთან სოლიდარობა და თანადგომა აუცილებელია, რადგან პირველ რიგში ისინი ღირსეული შრომითი პირობების და უთანასწორობის ცირედით მაინც გამოსწორებისთვის იბრძვიან. ეს კი ყველა ჩვენთაგან ის ბრძოლაა, ვინც დაქირავებულ შრომას ვეწევთ.
უთანასწორობის მარჩენებლებით საქართველოს დღეს რეგიონში მოცინავე ადგილი უკავია. თუ ჩვენ გსურს განვითარება როგორც სახელმწიფოს და როგორც საზოგადოებას, რესურსების სამართლიანი გადანაწილების საკითხი უნდა იქცეს ეკონომიკური და პოლიტიკური მართვის ცენტრალურ საზრუნავად. ხელფასებსა და მოგებას შორის ბალანსის აღდგენა და შემოსავლების შორის არსებული დიდი სხვაობის შემცირება სოციალური სამართლიანობის დაფუძნებისთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი კომპონენტია.